18 მაისს მუზეუმის საერთაშორისო დღე აღინიშნება. თელავის მეშვიდე სკოლა ამ მხრივ გამორჩეულია ვინაიდან უკვე მრავალი წელია დაწესებულებაში სასკოლო მუზეუმი ფუნქციონირებს. რა ისტორიას ინახავს მეშვიდე სკოლის მუზეუმი და როგორ იქმნებოდა წლების განმავლობაში? ნათია ნანაშვილი გიამბობთ. განსაკუთრებით ვატარებ თქვენ ახლა იმობებით ჩვენი სკოლის სასკოლო მუზეუმში. მუზეუმების საერთაშორისო დღეს განსაკუთრებული დატვირთვა აქვს თელავის მეშვიდე საჯარო სკოლაში. დაწესებულებაში ყოფილი დირექტორის ლევანი აგორაშვილის სახელობის სასკოლო მუზეუმი 2003 წლიდან ფუნქციონირებს. ნელი პოპიაშვილი კი ის ადამიანია, რომელიც სკოლის დაარსების დღიდან მოყოლებული ინფორმაციას ერთი წლის განმავლობაში აგროვებდა მუზეუმის კედლებზე განსათავსებლად. იდეა გაჩნდა 25 წლის თავზე 2003 წელს, როცა დამეგობრებულ სკოლასთან ლაგოდეხის პირველ საჯარო სკოლასთან მოვიწადინე ჩეხედრა. გვინდოდა რომ მათთვის გვეჩვენებინა 25 წლის ისტორია. მომუნდი ალბათ მთელი წელიწადი, იმიტომ რომ ეს ყველა ფოტომასალა რაც არსებობს მუზეუმში ფაქტურად ყოფილ პედაგოგთა, ყოფილ მოსწავლეთა ოჯახებიდან არის გამოტანილი. მუზეუმს ხშირად სტუმრობენ ამავე სკოლის დაბალი კლასის მოსწავლეები, რომლებიც პოპიაშვილის თქმით კედლებზე გაცოცხლებულ წარსულს დიდი ინტერესით ეცნობიან. მუზეუმში შესულს თვალში მოგხვდება დედაენის კუთხე, ოქტომბრელთა და საბჭოთა კავშირის ფორმები და აქსესუარები. პირველ რიგში მოსწავლეებს შემოსვლის პერიოდში ვაჩვენებთ, რომ მასწავლებლები ღირსეული და ღირებული არიან იმ თაობიდან ამ თაობამდე, თვითონაც არიან ერთი ჯილდოს დიპლომის მფლობელები და ბავშვებს ამით ვაწვიცნობიერებთ. გვაქვს დედაენის სამსახველი კუთხე. მოსწავლეებს ვაჩვენებთ, რომ ჯერ პირველ მეორე კლასში იყვნენ ოქტომბრელები, ამის შემდეგ შედიოდნენ პიონერთა ორგანიზაციაში და ამსახველი ძალიან ლამაზად გამოიყურება აქ თავისი სამკერდე ნიშნებით და მოსწავლის ბილეთით. როგორც ნელი პოპიაშვილი აცხადებს, აღნიშნული მუზეუმი არამხოლოდ სკოლის, არამედ ქალაქის ისტორიის მემატიანეც არის. ჩვენთან საუბარში 9 აპრილის მოვლენებსაც იხსენებს, რასაც სკოლის მაშინდელი კოლექტივი უჩვეულო ფორმით გამოეხმაურა. 9 აპრილი როდესაც მოხდა, ჩვენი სკოლის ყველა მასწავლებელი, როგორც მსახიობი, ასე გადაინაწილეს როლები და თელავის თეატრმა აჩვენა სპექტაკლი „საქართველოს შენ ვინ მოგცა შვილი დასაკარგავი“, სადაც მხოლოდ ჩვენი სკოლის მასწავლებლები მონაწილეობდნენ. წარსულ წარმატებებს ახალი მიღწევები ემატება. სკოლის მოსწავლეებს ადმინისტრაციის ინფორმაციით დიდი წარმატებები აქვთ სპორტში, ხელოვნებასა და სხვა სფეროებში. ოჯახურ ტრადიციასთან ასოცირდება. მამა ჩემი იყო ამ სკოლის პირველი კლასის მოსწავლე და ჩემი ძმა და მეც დავამთავრებთ ამ სკოლას. ვარ მე-12 კლასის მოსწავლე, ოქროს მედალოსანი. როდესაც მამამ შემომიყვანა ამ სკოლაში, მუზეუმში შესწირა საქართველოს ჯიუდოს ჩემპიონატის პირველი ადგილის მფლობელის თასი და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს სკოლა. სამხატვრო სკოლაში ვსწავლობ, თელავის ელენე ახვლედიანის სამხატვრო სკოლაში. იქ არის ჯგუფი ანიმაციის და იქიდან ჩემი გადაღებული ფილმი მიდის ბულგარეთში. ვარნის საერთაშორისო მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალზე ივნისის ბოლოს მივდივართ და გრძელდება 10 დღე. ამ სკოლაში სწავლობდნენ თითქმის ჩემი ოჯახის ყველა წევრი და არ მინდა რომ მეც ვუღალატო ამ სკოლას და ჩემი ძმაც და დედაჩემც როგორც სახელოვანები იყვნენ ამ სკოლისთვის, ისე მეც მინდა რომ ვიყო. ნელი პოპიაშვილის ინიციატივას დადებითად აფასებს სკოლის დირექტორი მაია სილაგაძე. მისი თქმით, სასკოლო ცხოვრების საინტერესო წარმართვაში მუზეუმი დიდ როლს თამაშობს. მე მინდა განსაკუთრებით მინდა მივლოცო ეს დღე ჩვენ სკოლას და ქალბატონ ნელი პოპიაშვილს, რომელმაც სკოლას უნიკალური ისტორიის მუზეუმი აჩუქა. უდიდესი ძალისხმევის და შრომის შედეგად ეს მუზეუმი აი ამ კედლების ისტორიას ინახავს დაარსებიდან დღემდე. ყველა მოსწავლე, თუ კი ვინმეს უსწავლი ამ სკოლის კედლებში, წარმოიდგინეთ, ყველა იპოვის თავის თავს აი ამ სკოლის მუზეუმში და განსაკუთრებით ის მოსწავლეები, რომლებიც წარმატებულები არიან. მუზეუმში შესულ სკოლის ისტორიის ამსახველი ფოტოებით სავსე ბანერებთან ერთად ჟამთაღმწერლის დღიურები და შთაბეჭდილებების წიგნი დაგხვდებათ.